გამარჯობა, მივესალმებით ჩვენს მსმენელს. სულ რაღაც 3-4 კვირა დარჩა თანამედროვე ქართული ფეხბურთის ისტორიაში უდიდეს და ყველაზე მნიშვნელოვან შეხვედრამდე ბელარუსის წინააღმდეგ. და ჩვენ პოპსპორტი ვიწყებთ ამ კამპანიის ძალიან ფართომასშტაბიანად გაშუქებას და ამ კამპანიის ფარგლებში ყოველ კვირა ჩვენ შევხვდებით პოდკასტის რეჟიმში საქართველოს ნაკრებთან და ერთალეგის პლეი-ოფთან დაკავშირებული სხვადასხვა თემებით. დღეს ჩვენი სტუმარია გიორგი ფირცხელანი, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის კომუნიკაციების მენეჯერი და ამავე დროს გიორგი გახლავთ ჟურნალ ფეხბურთის მთავარი რედაქტორი. გამარჯობა გიორგი. გამარჯობათ, მივესალმებით მსმენელებს. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა შენ რომ აქ ხარ. პირველი კითხვა ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაც არ არის. უბრალოდ როგორი არის სამზადისი ფეხბურთის ფედერაციაში? ორგანიზაციული კუთხით ამ მასშტაბის თამაშთან ალბათ არ ქონია გამოცდილება, რომ ამ მასშტაბის და ამ მნიშვნელობის ღონისძიებისთვის გვემასპინძლა. რა განწყობა და რა სამზადისი არის ფედერაციაში? იცით რა არის, თვითონ რაც შეეხება მატჩის სადმის სამზადის ტექნიკურ ნაწილს, ამ ორგანიზაციას ზოგადად ჩვენთან ფეხბურთს აქვს რაღაც გამოცდილება, იგივე 2015 სუპერთასიდან გამომდინარე, აი ტექნიკური იმით რომ შევხედოთ რა თვალსაზრისით, მაგრამ რახანეს არის ჩვენი ნაკრები და ემოციური ფონიც ახლავს ამასთან და ასე შემდეგ. ნუ ბუნებრივია ასეთი მოლოდინის თამაში დამოუკიდებელ ქართულ ფეხბურთს ჯერ არ ახსოვს და გარდა იმ სტანდარტული მოცემულობისა, რასაც ყოველი მატჩის წინ აკეთებს ორგანიზაცია და უწევს ორგანიზებას, ამას ემატება კიდევ ის ფაქტი, რომ აი ეს 55,000 მაყურებელი მოსული სტადიონზე სხვა გარემოში ხდება ამ თამაშს. გულისხმობ იმას, რომ არ ყოფილა შემთხვევა ჩვენი ფეხბურთის ისტორიაში, როდესაც ერთი თვით ადრე ძალიანად გაყიდული იყო ბილეთების რაოდენობა, მატჩ დასწრების ბილეთების რაოდენობა. ემოციური ფონი განსხვავებულია, დაგეთანხმები, ანუ მე მგონი მთავარი აქ არ არის რაოდენობა. მთავარი არის რა მუხტით და რა ემოციით მივა ეს 55,000 კაცი მოედანზე. კარგი, ისე როგორც გულშემატკივ არის რა სიტყოდი და როგორც ასევე პროფესიონალს, რომელიც ამ საკითხში, ამ საქმეში მუშაობ, რა პერსპექტივა შეუძლია მიცეს ამ თამაშმა და ამ სერიაში გამარჯვებამ, პლეი-ოფში გამარჯვებამ ქართულ ფეხბურთს? ნუ პირველ რიგში ამ სიტყვაზე 26-ში, 30-ში ევროპის ჩემპიონატზე გასვლამ ბუნებრივია ეს იქნება ზოგადად არა მარტო რაღაც ორგანიზაციისთვის თუ ნაკრებისთვის, ზოგადად ქვეყანაში საფეხბურთო ფონისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. ისეთი მოვლენა, რომელიც აუცილებლად ჩაიწერება ჩვენი რაღაცა ასლოვანი ფეხბურთის ისტორიის, აი ამ ტაიმლაინში აუცილებლად ჩაჯდება. იმიტომ რომ გვახსოვს ბევრი ქვეყანა, სადაც აი რაღაც ერთ ესეთ ნაბიჯს, ერთჯერად ესე ვთქვათ, ჭალებში ბუსტს მოუხდენია ძალიან დიდი გავლენა. მაინც მაგალითად რომ დააკონკრეტო? მაგალითად ისლანდიის შემთხვევაში მაგალითად გვახსენდება იგივე აფრიკული კონტინენტის ნაკრებები, რომლებიც აი ერთი გამონათებით შემდეგ ქვეყანაში სრულად იცვლებოდა ფეხბურთის ფონი და ასე შემდეგ უამრავი ქვეყანა არის ევროპაში, სადაც აი ეს დიდ ტურნირზე გასვლას ქვეყნის ფეხბურთისთვის მოაქვს ძალიან პოზიტიური შედეგი. იცი რა, მე მგონია რომ პოზიტიური ფეხბურთი არ ექნება მარტო პრაგმატული კუთხით არიზომება. ანუ არიზომება იმით, რომ ჩვენს ფეხბურთელებს აქვთ ექნებათ ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობის საშუალება, ანუ ეს რაღაც ახალ საფეხბურთო ბაზრებს ხსნის, ანუ თვითონ დამოუკიდებულებასაც. დამოუკიდებულება, აი რო შევხედოთ მარტივად ბავშვის პერსპექტივიდან რა, ანუ ზოგადად ნებისმიერი მოქალაქის პერსპექტივიდან შეხედულება ფეხბურთზე იქნება რადიკალურად სხვა, ვიდრე არის დღეს. და მგონია რომ თვითონ ამ ჩვენს ქვეყანაში ახლა ფეხბურთი არის ყველაზე უნივერსალური თამაში, ხო? ყველაზე სახალხო თამაში, მით უმეტეს საქართველოში, რომელიც საფეხბურთო ქვეყანა არის და ძალიან კარგად გამოხატავს ხოლმე თვითონ საზოგადოების განწყობას, საზოგადოების ემოციას. ანუ ჩვენ ქვეყანაში რომელსაც ბევრი პრობლემა აქვს, ნახდებით, ხო? ამაზე მგონია რომ ეს შეიძლება იყოს ისეთი ძალიან დიდი და პოზიტიური ემოციური მუხტი. და ეს ხო არ არის რაღაც
ორი თამაში, ამას მე ევროპის ჩემპიონატი მოყვება, სამზადისი მოყვება. რა თქმა უნდა, იქ თამაშები მოყვება, იმ თამაშის ემოცია მოყვება, ეს მთლიანი დაგროვილი ცოდნა და გამოცდილება, რაც ამ დიდ ტურნირებს თან ახლავს, მე ეს მიყვება უკვე წლები და ათწლეულები ნებისმიერ ნაციას თუ ნებისმიერ ფეხბურთის კომუნას მსოფლიოში. გუში ვაკეთებდი რაღაც სტატიას, ანუ ჩვენი პოპსპორტისთვის და ესეთი იდეა მომივიდა, რომ აი ამ თამაშების შემდეგ ქართული ფეხბურთი არ იქნება ისეთი, როგორიც იყო. აუცილებლად შეცვლის. კი, აბსოლუტურად გეთანხმები მაგაში. მოდი არ გვინდა ცუდ სცენარებზე ბევრი საუბარი, ხო? მით უმეტეს სახლში ვთამაშობთ და ყველა იარაღი და ყველაფერი გვაქვს, რომ ეს პლეი-ოფი წარმატებით დავასრულოთ. უბრალოდ მგონია, რომ თუნდაც აი სადღაც ოდნავ ფეხი რო წაგვიცდეს ეს გამოიწვევს რაღაც ამ დეპრესიული თუ ნიჰილისტური განწყობის მატებას მთლიანად ქვეყნის იმიჯისადმი მთლიანად იმისადმი რა შეგვიძლია სპორტისადმი ფეხბურთისადმი და გამარჯვების შემთხვევაში რაც აუცილებლად გვჯერა და იმედი გვაქვს რომ ასე მოხდება პირიქით ეს იქნება რაღაცა ძალიან პოზიტიური უბრალოდ ბავშვები რაც თქვი და არა მარტო ბავშვები მოზარდები ფეხბურთს სხვანაირად აღიქვამენ სხვა იმედით სხვა ემოციით და სხვა განცდით შეხედავენ ამ თამაშს მთლიანად კი ზოგადად ხო ნუ ფონზე ვისაუბრეთ რომ ბავშვის გადმოსახედიდან მოზარდის გადმოსახედიდან იმ მოქალაქის გადმოსახედიდან რომელსაც უშუალოდ ესეთი დაინტერესებული არ არის სიტყვაზე ყოველდღიურად ფეხბურთით მისთვის ეს იქნება არა მარტო ფეხბურთის წარმატება, არამედ როგორც მისი, როგორც ქვეყნის, როგორც ზოგადად იმის ერთ-ერთი ხაზგაუსვავს კიდე იმას, რომ ამ ჩვენ ერთს რაღაცა ერთობლივად რაღაცის კეთება კარგად გამოგვდის რა, ანუ მსგავს რაც ჩვენ უახლეს ისტორიაში ესე გვაკლია ზოგადად ნებისმიერ სფეროსა თუ საქმიანობაში. ზოგადად ჩვენ ქართველებს გვაქვს ხოლმე ის განცდა რომ მაგრები ვართ, მაგრამ რაღაცა ცოტა არ გვიმართლებს თუ არ გამოგვდის თუ ცოტა დავაკელით და იცი რა, ამ იდეას და აი ამ განცდას ფეხბურთში მაინც ჩემი აზრით აქვს საფუძველი, იმიტომ რომ როდესაც 90-იანებში მართლა ძალიან კარგი თაობა ყავდა და 2000-იანების დასაწყისში იყო რომ კენჭისყრაში მაინცა და მაინც არ გაგვიმართლა, ხო? იტალია და ინგლისიც გვახსოვს, იტალია და საფრანგეთიც გვახსოვს და ნუ ქვეყანაც სხვა განვითარების სხვა სტადიაზე იყო. სხვა სტადიაზე იყო, იქ ბევრი რაღაცა გვაკლდა, გამოცდილება გვაკლდა პირველ რიგში ამ საერთაშორისო დონეზე ერთობლივად თამაშის რისი შესაძლებლობად ფაქტიურად 91 წლის 91 შემდეგ 91-2 წლების ასების თასის კამპანიის შემდეგ თითქმის აი რო აიღო პირველ ოფიციალურ მატჩამდე ხო მოლდოვასთან გამოდის თუ არ ჩავთვლით 98-ის დინამოს გასვლას ევრო თასებს სადაც ვერდერთან გამოვარდით თითქმის 15 წლიანი წვეტა იყო იმაში რომ არა მარტო ნაკრებს და ესე გამოძახებულად შემდგარ ფეხბურთის ერთეულს არამედ ზოგადად საკლუბო დონეზეც კი საერთაშორისო თამაშის გამოცდილება თითქმის არ ქონია და აი ეს ფაქტორი და აი ეს სიახლე რაც იყო ეხლა აქედან ესე გადასახედიდან ადვილი არის იმის შეფასება რომ აი ნაკრები რო არსებობდა გონია რომ არსებობდა ისე როგორც არსებობს დღეს და იგივე რა ქვია დღის წესრიგი ქონდა რაც აქვს დღეს და იგივე იმაში იყო სტანდარტები იყო დაცული მაგრამ ეხლა წარმოგიდგინე 94 წელი საქართველოში იძახებ იმას 23 ადამიანს ნახევარზე მეტი საზღვარგარეთ თამაშობს, აქ რა ხდება ქვეყანაში და რა პირობებში აცხოვრებ, როგორ ავარჯიშებ, ზოგადად აი ეს გარემო და აი ამ გამოცდილებაში ამას გულისხმობ პირველ რიგში. ცირა გარემო აღნიშნე და მე მგონია რომ მარტო ამ რაღაცა მატერიალურ ტექნიკური პირობების გარდა თვითონ ჩვენ სხვანაირები ვიყავით. კი, სპორტული კუთხითაც აი ის ფეხბურთელების რომლებიც მოედანზე გადიოდნენ, არა ნიჭი და ტალანტი და ტექნიკა შეიძლება არ გვეკლდა, მაგრამ რაღაცა ახალი ქვეყანა იყო, აი ეს გამოცდილება, ფსიქოლოგიური მდგრადობა, იქ ფეხბურთელთან დაკავშირებით იყო ხოლმე ხშირად გაურკვევლობა, ფედერაცია იყო სხვანაირი. ხო, ნუ ორგანიზაციული კუთხე ხა მე რაც მომისმენია ვეტერანი ფეხბურთელებისგან ისეთ ფაქტებს მოვისმენთ რომ ანუ იმ პირობებში კი გასაგებია რომ შეიძლება ყველგან რაღაცა ეს ამ სტანდარტზე ოდნავ ბევრად არ იყვნენ ხა წინწასულები იგივე ყოფილი იუგოსლავიის ქვეყნების ნაკრებები და ასე შემდეგ მაგრამ მაინც მოქმედებს რა ისეთ დონეზე რაღაცები მაინც სხვაგან შეიძლება არ ხდებოდა და პლუს ერთი მე რაცაც
დავამატებდი აი სუფთა ფეხბურთის კუთხით. აი 90-იანების შუა წელი უკვე ეს ის პერიოდი არის ფეხბურთისთვის, სადაც ინდივიდის მნიშვნელობამ, ინდივიდუალიზმმა შედარებით უკანა პლანზე გადაინაცვლა 80-იანების და 70-იანებისგან განსხვავებით და აი ამ გადანაცვლებაში ჩვენ სამსმელო კუთხით თამაშის სტილის კუთხით ცოტა დავაგვიანეთ თამაში და 10 წლით გვიან გავიგეთ რომ იქ გადაინაცვლა მე ორგანიზება ხო თამაშის და ეს თვითონ აი ამ კუთხით გამართვა ცოტა ამაში ჩამორჩით დროს მაშინ რა 94-ში თუმცა შეიძლება ესეც კანონზომიერი არის არ ვიცი იცი რა ესეთი კითხვა მექნებოდა რადგან ცოტა ისტორიულ კონტექსტში წავედით მე ვიცი და ჩვენი მსმენელიც იატყობდა რომ შენ ძალიან კარგად გახსოვს და უმეტეს შემთხვევაში მომსწრე ხარ ხოლმე იმ თითქმის ყველა თამაშის რომელიც საქართველოს ნაკრებს ჰქონია წინა შესარჩევ ციკლებში ამ 30 წლის, თითქმის 30 წლის მანძილზე ხო არ გახსენდება შემთხვევა, როდესაც აი ასეთი მასშტაბის თითქმის ფინალის თამაში არ ქონია, მაგრამ ახლოს ვიყავით რეალურ ახლოს ვიყავით იმასთან, რაცაც ეხლა ვართ, შეიძლება აი ამ მდგომარეობასთან მაგას გულისხმობ. ხო, ანუ როგორია ხოლმე საქართველოს ნაკრები ესეთ სიტუაციებში და თვითონ გულშემატკივარისგან რას გრძნობ? იცი რა არის, მე პირადად რაც მახსენდება ხ ჩემი იმით რა ქვია, ეხლა უცებ რაც გამახსენდა. ნუ ერთი ალბათ გავიხსენებდი მატჩებს 96 წლის ევროპის შესარჩევის, სადაც ნუ ასე თუ ისე შეიძლება ისთაგვარად ყველაფერი კანონზომიერებაში ჩაჯდა, თუმცა აი მოლდოვასთან დაკარგული ქულები იმ თამაშებში იყო ალბათ გადამწყვეტი მოლდოვასთან აღებული 6 ქულა იქნებოდა იმ ნაკრების კანონზომიერება და იქნებოდა ასე ვთქვათ შექმნიდა იმ მოლოდინს რომ აი შეიძლება უკვე აი ბოლო ტურებისკენ მივსულიყავით აი მსგავს სიტუაციასთან მიახლოვებით რა დაახლოებით რომ აი რაღაცა რეალური შანსი გვექნებოდა დიტურნირ თამაშის. ასევე დავამატებდი ამას თემურ ქეცფერიას პირველ კამპანიას 2000 სადაც ხორვატიასთან გამარჯვების შემდეგ რომელიც ხოთაშორის 26 მარტს იყო ზუსტად მომავალი მატჩივით ხორვატიასთან გამარჯვების შემდეგ არ მახსოვს ზუსტად რა მიზეზით, თუმცა ეს იყო გადმოწეული თამაში, 3 დღეში ვითამაშეთ ზუსტად ისრაელში. 1-0 წავაგეთ როგორც მახსოვს. ხო, 1-0 წავაგეთ და აი იმ მატჩში გამარჯვება და აი ამ ისრაელთან მოგების შემთხვევაში სამთვიანი დაცილება რაც იქნებოდა მომდევნო ტურამდე აქ ზოგადად ფეხბურთის გარშემო შექმნიდა იმ მოლოდინს, მცირე მოლოდინს, იმ ემოციას, რასაც შეიძლება ერქვას აი მოლოდინი იმისა, რომ დიტურნირზე გახვალ. თუმცა აი იქ წაგება უკვე რაღაცა შეარყია ნაკრები, იქ რაღაცა ინციდენტებს ჰქონდა ადგილი და აი ამის გამო ვერ მივედით აი ამ კონდიციამდე მაშინაც. აი ამ ორ შესარჩევს გამოყოფდი მეტად სხვებზე რა. იცი რა, მაგ შესარჩევ ციკლში მახსოვს ერთი თამაში, ძალიან მწარედ სტადიონზე ვიყავი, ეს გულშემატკივრის პერსპექტივიდან. იყო სექტემბრის პირველი თამაში ლატვიასთან. და ამის შემდეგ ქონდა ჩვენ გასვლა მალტაში. და მე ვიღებდით ბოლო ტურში საბერძნეთს და თუ დავაგროვებდით ქულების მაქსიმუმს იყო იმისი ალბათობა რომ საბერძნეთთან ყოფილიყო ესეთი პირდაპირი პლეი-ოფი მეორე ადგილისთვის და ეს თამაში ძალიან მწარედ მახსოვს ლატვიასთან იმიტომ რომ ძალიან ბევრი უტიეთ და წავაგეთ 0-1 წავაგეთ 0-1 აი აბსოლუტურად ისეთი შემთხვევითი თუ საწყენი თუ უკეთ არ გასაშვები გოლის გამო და ნამდვილად არ იყო წასაგები თამაში მე მგონია რომ აი ქეცფაიას ნაკრები მაგ თამაშმა ძალიან გატეხა მერე ეს იყო პირველი პრეცედენტი ხო და მე მალტაზეც აისახა მაიკლ ნეფსოდის 3 დღეში მე მალტაშიც უკვე ისეთი გატეხილი გუნდი იყო იმიტომ რომ ქეცფაიას ნაკრები იქამდე მაინც ყოველთვის მეტნაკლებად პასუხობდა იმ მოლოდინებს რომელიც გულშემატკივარს ჰქონდა სულ ყოველთვის იბრძოდა ყოველთვის ორგანიზებული იყო და აი ეს ლატვიასთან წაგება მე ძალიან მწარედ მახსოვს ესეთი ჩვენი წარუმატებლობების ისტორიაში კაი, ეხა ამ 26 მარტის ამბავს რომ დაუბრუნდეთ და ძალიან გამიხარდა, არ მიფიქრია მაგაზე რომ საქართველოს ხორვატიის ზუსტად იგივე თარიღი არის. წლის თავზე არის. რას უყურებ, რა შეიძლება იყოს საქართველოს ნაკრებისთვის მთავარი გამოწვევა?
ნუ მე როგორც რიგით კომაგი ველი, ნუ ბელარუსისგან კარგ ფიზიკურ თამაშს ორგანიზებას რასაც როგორც წესი სახლის თამაშებში, როცა მე ანუ გასვლაზე თამაშობს გუნდი ესე სახლის თამაში ტეხავს ატმოსფერო, ტეხავს ტრიბუნა, ტეხავს განწყობა სახლის გუნდის და აი ამას ვთვლი რომ აი ეს იქნება ჩვენი პლუსი რადგან აი სახლის უპირატესობა აუცილებლად გამოსაყენებელი არის რა. არის არსებობს სპორტები, სადაც ეს ამას ფორმალური აქვს მნიშვნელობა და სახე, თუმცა ფეხბურთში ვფიქრობ, რომ ტრიბუნა ძალიან ბევრს წვითავს და დიდი იმედი მაქვს, რომ სტადიონი იქნება ისეთი 26-ში დინამო არენაზე, როგორც არ ყოფილა არასდროს. იცი რა, ამაზე ძალიან ბევრი მიდავია სხვადასხვა ხალხთან. საქართველოს ნაკრები რეალურად თბილისში, ანუ სახლში და გასვლაზე ორი სხვადასხვა გუნდი არის ხოლმე. ძალიან იშვიათად მახსენდება, რომ თბილისში ვინმეს იოლად მოეგოს. ძალიან იშვიათად მახსენდება. და პირიქით, ჩვენი ყველა დასამახსოვრებელი შეხვედრა, რაც ალბათ 70 წლიან ისტორიაში გქონია, 95% საშინაო შეხვედრებზე მოდის. ერთადერთი ფაქტორი, რისიც ცოტა მეშინია, კი არ მეშინია, უბრალოდ არ ვიცი რას უნდა ველოდო. ეს არის, რომ აი ამ ტიპის პლეი-ოფური თამაშების გამოცდილება ჩვენ არ გვაქვს. არც ბელარუსს აქვს, მაგრამ ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს. და ამიტომ აი როგორი იქნება ჩვენი ნაკრები, თუნდაც გულშემატკივარი სტადიონი როგორი იქნება, აი ძალიან მაინტერესებს რომ მივალ, იქნება ცოტა განსხვავებული, რას დავინახავ. და მგონია ერთადერთი აი ეს მოლოდინი, რაც შენ თქვი გულშემატკივრის ფაქტორი არ უნდა იყოს რაღაც ედმეტი დაწოლა, ხო? აი ფეხბურთში. არა, პირიქით ალბათ რა. ანუ ეს ისეთი თამაში არის ზოგადად ფეხბურთელისთვის რაღაცა, როცა სახლის თამაში აქვს, ასე ვთქვათ, ფურცელზე ფავორიტი არის. ეს ბუნებრივია, ის რო არ ხარ ანდერდოგი სიტყვაზე ვამბობ, ზოგადად მატჩში და ხარ გუნდის წევრი, რომელსაც მოსაგები აქვს ეს თამაში და შენი ფეხბურთის კომუნა ამას გთხოვს რომ უნდა მოიგო ეს თამაში. ეს ბუნებრივია ნებისმიერი მოთამაშისთვის, ნებისმიერი სპორტსმენისთვის არის წნეხი. მაგრამ ეს ისეთი შემთხვევა არის, როდესაც ამ წნეხზე სპორტსმენი ალბათ არ ფიქრობს და მხოლოდ ფიქრობს იმაზე, რომ ეს არის ის კი არ არის, რომ აი რაღაცა ზედმეტი ის მაქვს, რა ქვია, პასუხისმგებლობა რაღაც. უბრალოდ მეც ამ შემთხვევაში ვარ რიგითი ამ ქვეყნის წევრი და ვიცი, რომ მოსაგები მაქვს რაღაც და ყველაფერს ვიზავ ამისთვის და სწორედ ამაზე ისაუბრა ჯაბა კანკავამ თუ გახსოვს დაჯილდოებაზე ფეხბურთის ფედერაციის მაშინ თქვა ჩვენი ნაკრების კაპიტანმა, რომ მეც და ნაკრებიც თავს არ დავზოგავთ იმისათვის, რომ მოხვდეთ ევროპის ჩემპიონატზე და ეს როდესაც ჯაბა ამბობს ჯაბას მსგავსი რესპონდენტი რაღაცა ადამიანი რომელსაც არ უყვარს ბევრი საუბარი, როდესაც რაღაცას იძახის, ესე იგი ამაზე მართლა ნაფიქრი აქვს და მართლა ესა აქვს რა, როგორც თქვა. ბუნებრივად წამოვიდა მისგან ეს სიტყვები, ისე ჟღერდა იქაც იმ დროს. იცი რა, მე მგონი რომ ამ საკითხზე საერთოდ საუბარიც ედმეტია, იმიტომ რომ მე რას დავინახე ჯაბას სიტყვებში არ იყო ემოცია ნაკლებად იგრძნობოდა აი ზუსტად ეს მიზან დასახულობა და იმაზე აქცენტი რომ ეს გასაკეთებელი არის თუ რაღაც აი ესეთი მე როგორც გულშემატკივარმა ესე მოვიდა ემოციურად. ხო, ესე მოვიდა. იცი რა, გიო, რეალურად ეხა ესეთი შანსი პროფესიონალ ფეხბურთელს აქვს ცხოვრებაში ერთხელ. ანუ აი მონდომება რაღაცა საერთოდ არც განიხილება. დარწმუნებული ვარ რომ ვინც გავა ის 11 კაცი და კიდე სათადარიგო და ვინც შემოვა, ითამაშებს თავის საუკეთესო თამაშს. ამაში აი ეჭვი არც მეპარება. მე უბრალოდ მიგულისხმე რა ფაქტორი. აი ჩვენი საუბარი დაიწყო იმ ამბით, რომ თვითონ გულშემატკივარსაც ქვეყანასაც ამ ტიპის თამაშების ნაკლები გამოცდილება გვაქვს. და ალბათ ახლა ვინც მოგვისმენს იმასაც მინდა უთხრა და ყველამ უნდა გავითვალისწინოთ, ვინც სტადიონზე მივალთ, რომ ხან არის ხოლმე რომ თამაში მთლად ისე არ მიდის
20 წუთი შეიძლება ერთი ტაიმი. როგორც ჩვენ გვინდა. ამიტომ აი ამ შემთხვევაში 90 წუთი გრძელდება. დიახ, ამ შემთხვევაში გულშემატკივარს აქვს რაღაცა თავისი პასუხისმგებლობა რისი, ხო? ეხლა ვიცი რომ ბრიტანული ფეხბურთის გულშემატკივარი ხარ და იქ ეს კულტურა განსაკუთრებით გამოხატულია. თუ თამაში ისე არ მიდის როგორც ჩვენ გვინდა, თუნდაც პატარა უკმაყოფილება, რომელსაც ფეხბურთელი გრძნობს მოედანზე, ყველაფერს რაც ზემოთ ხდება. კი, რა თქმა უნდა. აი ეს შეიძლება ზეწოლად იქცეს. ანუ ჩვენ უნდა დავდგეთ 90 წუთი ჩვენი ქვეყნის გვერდზე, იმიტომ რომ და ჩვენი გუნდის გვერდზე, იმიტომ რომ თუ კი რაღაცა ოდნავ ისე არ წავიდა, აი ის პატარა უკმაყოფილება შეიძლება იმ წნეხად იქცეს, რომელიც ძალიან ისეთი მძიმე ფაქტორი იქნება ნაკრებისთვის გადას. ანუ პლუს 55,000 კაცი კი არა, მინუს 55,000 კაცი ითამაშოს და ამიტომ ჩვენი ვალია რომ აი ეს ფაქტორი აუცილებლად ყოველ წამს ჩვენი გუნდისკენ იყოს. მე აი ამას ესე უყურებ. კი, ხო, ნუ აი ბრიტანეთში რაც ხდება ტრიბუნაზე, ზოგადად დიდი საფეხბურთო კულტურის მქონე ქვეყნის ტრიბუნაზე არის რომ თამაში გრძელდება 90 წუთი და იმ 90 წუთში შეიძლება ნებისმიერ მონაკვეთში ამ მატჩის შემოტრიალება კარიდან კარამდე არის 105 მეტრი, რასაც ფეხბურთელი ფარავს, რა ვიცი, რამდენიმე წამში და 12-13 წამში შეუძლია თუ კარგად იყოს. ხო, და ამის წამებში წყდება ყველაფერი მოედანზე და ამიტომ ნებისმიერი მატჩის განვითარება არ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ რაღაცა შეიცვალოს დამოუკიდებულება თამაშისადმი პირიქით. უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად ეს სახლის ფაქტორი გამოვიყენოთ საჩვენად. წეგან სანამ შემოვედი, ძალიან საინტერესო რაღაცაზე მიყვებოდი, რომ ლატვია, როდესაც 2004 წლის ჩემპიონატზე გავიდა, ევროპის ჩემპიონატზე და სხვადასხვა იქ ძალიან კარგად ითამაშა, ხო? ერთი კულა იყო გერმანიის ნაკრებთან. კი ბატონო. აი ლატვია ეს პრეცედენტმა საერთოდ ვერ გაზარდა. და დარჩა დაახლოებით იმავე განვითარების ადგილზე, სადაც აქამდე იყო. ლატვიაში ვარ რამდენჯერმე ნამყოფი და იცი რა, აი ვერ შევადარებ, ანუ რა აქვს საქართველოს კიდე განსაკუთრებული, ხო? ლატვიელები არ აღიქვამენ თავს საფეხბურთო ნაციად და არც ის ამბიცია აქვთ, ხო? ამასაც ბოდიში გაწოდე, ამასაც ამბობენ ხოლმე, რომ ლატვიაში ფეხბურთს თამაშობენ ძირითადად მოსახლეობის რუსული ნაწილის წარმომადგენლები, რა, ანუ ესეც რაღაცა ერთგვარი მანიშნებელი არის იმაზე, რომ თვითონ ლატვიელებისთვის მაინც პირველი სპორტი არის ფეხბურთი. თუმცა ხო მყავდათ უახლოეს წარსულშიც კარგი ფეხბურთელები, იგივე მარიან პახარსი, რომლის წარსულმაც მაშინ 2005-ში წავიდა გოინაგრე. დიდი დავის იყო რა, დანაკლისი იყო მისის. იგივე ესტონეთის ეროვნული გუნდის თუ გახსოვს, კი, ახლოს იყო 2009 პლეი-ოფში ითამაშეს და თუმცა ამასაც განვითარება დიდად არ მოხდა ამ ქვეყნის, მაგრამ ლატვიაზე რაც შემიძლია თქვა, ეხლა აი ამ მიმდინარე ბოლო წლებში ვეთამაშეთ ჩვენ მათ რამდენიმეჯერ ერთა ლიგაზის მანამდე ამხანაგურიც. ხო, მანამდე ამხანაგურის თბილისში. შეიცვალა მოკლედ იქ ორგანიზაციაში რაღაც ცვლილებები მოხდა და რაღაც პოზიტიური ძვრები არის ისეთი რა, აი სუფთა ორგანიზაციული კუთხით რაღაცები გამოსწორდა. მაგრამ რასაც შენ ამბობდი, ალბათ მაგისკენ მიყავდა საუბარი და ამთავრებდი იმით, რომ ჩვენ ვართ ესე თქვათ heritage ისტორიული მემკვიდრეობა გვაქვს ფეხბურთის. ეგ ნამდვილად ეგრეა, კი. სამზადის რაც შეეხება, ხო, ეროვნული ნაკრების როდის იკრიბება გუნდი, ტრავმების კუთხით რა სიტუაციაა და საერთოდ ეს სამზადისი განსხვავებულია თუ სტანდარტულ რაღაცა რეგლამენტს მიუყვებით. შეკრება იწყება 21-ში, როგორც ვიცი, ბოლო ინფორმაციით. ტრავმირებულებს რაც შეეხება მე რაც მაქვს ინფორმაცია ბოლოს იყო რომ ოთორ კაკაბაძეს ჰქონდა მეგონი მხარის ტრავმა, თუმცა სავარაუდოდ მოშუშტება 26-მდე და სამზადის რაც შეეხება, ნუ სტანდარტული მატჩის სამზადისი რა თქმა უნდა ეს თამდევი პროცესი არის, თუმცა რაღაცეები იგეგმება ასევე უშუალოდ მატჩის დღეს არა მარტო ჩვენგან, არამედ ზოგადად გულშემატკივრებისგან რასაც ვისმენ, სხვანაირი განწყობით ხდება ხალხების გულშემატკივრების ჯგუფები ორგანიზებული სახე, რომელსაც აქვს ამას გულისხმობ რა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა რომ აქ იყავი. რაღაც ათვლა დაიწყო, დაგვრჩა 26-მდე, სულ რაღაც 3 კვირა, ოდნავ მეტი.
შევხვდებით კიდე და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ყველაზე უფრო აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხი მთელი თვის მანძილზე ქართული ფეხბურთის და ზოგადად ქართული რეალობისთვის. მადლობა რომ აქ იყავი. მადლობა დიდი მოწვევისთვის. გაიცანი ახალ ამბებს პოპსპორტზე. გვიპოვე Facebook-ზე და გამოგვყევი Instagram-ზე. popsport.com